1976 წლის 13 აპრილს საქართველოს უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის კაბინეტი ყველა განყოფილების უფროსმა გამთენიისას დატოვა. მთელი ღამის განმავლობაში ისინი ალექსი ინაურის ერთადერთ კითხვას პასუხობდნენ: რატომ ჩავარდა აგენტურული ქსელი? ეს სრული ფიასკო იყო. იმავე დღეს ცენტრალური კომიტეტის საგანგებო ბიუროზე შეიკრიბა. პარტიულ აპარატში განსაკუთრებული სამუშაო დღის გრაფიკი გამოცხადდა. მოსკოვიდან ყოველ წუთს საიდუმლო შიფროგრამას ელოდნენ. შინაგან ჯარში განგაში გამოცხადდა. ერთ დღეში საქართველოს ეკონომიკური ექსპერიმენტების პოლიგონის ნაცვლად ტერორიზმის პოლიგონად გადაიქცა. საბჭოთა კავშირის ისტორიაში უპრეცედენტო მოვლენა მოხდა. ნომერ პირველ სახელმწიფო ობიექტში მთავრობის სახლში წინასწარ დამონტაჟებული ბომბი აფეთქდა. ბოლო პერიოდის კრიმინალური ქრონიკის ანალიზით დადგინდა, რომ ადრე დაფიქსირებულ აფეთქებებს რესპუბლიკაში უკვე ორგანიზებული სახე ჰქონდა. ცხადი გახდა, რომ ეს აფეთქება დიდი გეგმის მხოლოდ გარკვეული ფრაგმენტი იყო. აფეთქებამდე თუნდაც ერთი დღით ადრე ვერავინ წარმოიდგენდა, რომ ქვეყანაში ასეთი რამ შეიძლება მომხდარიყო. ეს ყველაფერი კი ერთი ჩვეულებრივი სატელეფონო ზარით დაიწყო. 1975 წლის 10 ივლისს ნაშუა დღეს სოხუმის უშიშროებისა და მილიციის სამორიგეოებში თითქმის ერთდროულად ქალაქის ტელეფონის ზარი გაისმა. უცნობა მამაკაცმა ორივე უწყების მორიგეს ერთი და იგივე ინფორმაცია გადასცა. გაგრის კავშირგაბმულობის შენობის გვერდით ტაქსაფონების უკან ბომბი უნდა აფეთქდეს. ინფორმაცია იმდენად დაუჯერებელი იყო, რომ მილიციის სამორიგეოში გაეცინათ და მორიგემ უცნობს ყურმილი დაუგიდა. გარკვეული პაუზის შემდეგ მილიციის სამორიგეოში ისევ გაისმა ზარი. იგივე მამაკაცმა ყურმილში კვლავ გაიმეორა გაგრაში ბომბის აფეთქების ინფორმაცია. ამჯერად მორიგემ უცნობი გინებით მოიშორა და ყურმილი ისევ დაუგიდა. შემოსულ სიგნალზე მეტი ყურადღება გამოიჩინეს უშიშროებაში. მორიგე უცნობის ვინაობით დაინტერესდა, მაგრამ საეჭვო კითხვის გაგონებაზე უცნობმა ყურმილი დაგიდა. იმ დღემ გაგრაში შვიდად ჩაიარა. დღეღამის განმავლობაში აფეთქება და სხვა რაიმე სერიოზული დანაშაული არც ერთ უწყებას არ დაუფიქსირებია. გაგრა მით უმეტეს ისეთი ზონა იყო, იქ მუდმივად სპეცსამსახურები საბჭოთა სულ ტრიალებდნენ, ვინაიდან ისეთი დასვენების ადგილი იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მთავრობის დაჩები იქ იყო და აი წარმოუდგენელი იყო იქ ვიღაცას დაერეკა და ეთქვა, რომ შეიძლება რაღაც აფეთქება მოხდეს. იმდენად კარგად კონტროლირდებოდა ეს საკითხი. ანონიმური ზარიდან სულ ცოტა ხანში მუქარა საქმედ იქცა. 22 ივლისს სოხუმის საოლქო კომიტეტში, როდესაც თათბირის დაწყებას 10 წუთი აკლდა, შენობის ფასადის მარცხნივ ენგლისის ქუჩის მხრიდან გაზონთან გამაყრუებელი ხმა გაისმა. ახლო შენობები ისე შეზანზარდა, თითქოს მიწისძვრა მოხდა. იქაურობა ერთიანად კვალმში გაეხვა. ციდან კი მინების ნამსხვრევება დაიწყო ცვენა. ხმაურს ქალის კივილი მოხვა. ქალი ტროტუართან უგონოდ დავარდნენ ახალგაზრდა კაცს მივარდა. იქვე ედგა სიცხში ამოთხრილი შუახნის ქალიც. რამდენიმე გამვლელი მაშინვე საოლქოს შესასვლელს მიაწყდა. გაზონთან უკვე უამრავმა ხალხმა მოიყარა თავი. რამდენიმე წუთში საოლქო კომიტეტს საგზაო ინსპექციის მანქანებმა ალყა შემოარტყეს. მალე მილიციის კორდონს სასწრაფო დახმარების და სახანძრო მანქანებიც მოადგა. შემთხვევის ადგილზე მილიცია და უშიშროება გამოჩნდა. ადგილის დათვალიერების შემდეგ მათ გარკვეული საგნების შეგროვება დაიწყეს. დანომრეს მიმდებარე ტერიტორია და შემთხვევის ადგილის ფოტოგრაფირება შეუდგნენ. დაღუპული ლენინგრადში მცხოვრები დამსვენებელი სერგეი ლევეტინი აღმოჩნდა. აბსოლუტურად წარმოუდგენელი იყო იმ პერიოდისათვის აფეთქება მსხვერპლით. თვითმხილველებმა დაკითხვისას აღწერეს მაღალი, მარჯვნივ გადავარცხნილი თხელთმიანი უცნობი მამაკაცი, რომელმაც აფეთქებამდე რამდენიმე წუთით ადრე ჩაუვარა საოლქო კომიტეტის შენობას. ჩვენებაში ხაზი ჰქონდა გასმული უცნობის წარმომავლობას. ის აუცილებლად მეგრელი ან აფხაზი უნდა ყოფილიყო. ჩვენების მიხედვით უშიშროების კარტოთეკებში გადამოწმდა მეგრელი და აფხაზი წარმომავლობის ყველა საეჭვო პირი, მაგრამ უშედეგოდ აფეთქების კვალი მათთან არ მიდიოდა. გამოძიება ვერსიების ხელახალ გადამოწმებას შეუდგა. პარალელურად სხვა ვერსიებზეც დაიწყო მუშაობა. აფეთქება შესაძლოა კრიმინალური ყოფილიყო და ის საკურორტო სეზონს დაკავშირებოდა. აგენტურული ქსელით დაუყოვნებლივ გადამოწმდა საქართველოს ყველა იზოლატორი, ყველა კრიმინალური ვერტიკალი. მაგრამ ორივე ინფორმაციის შეჯერებამ გამოძიებას არაფერი მისცა. საქართველოს კრიმინალური სამყარო სოხუმის აფეთქებასთან დაკავშირებით სუფთა იყო. რამდენიმე ვერსია იყო. ერთი ვერსია თავიდანვე გამოირიცხა, რომ ეს არ იყო ხულიგნური ქვენაგზობით და რაღაც ისეთი აი ვიღაცას ასე ვთქვათ
რაღაც ველური გზნობის დასაკმაყოფილებლად ან რაღაც აჟიოტაჟის გამოსაწვევად, იმიტომ რომ თვითონ მექანიზმი მიუთითებდა, რომ ეს იყო ორგანიზებული უკვე პიროვნება მიმართული რაღაც საშინელი დესტაბილიზაციის შეტანაში ქვეყნის ცხოვრებაში. დეკემბრის შუა რიცხვებში მოსკოვიდან ექსპერტიზაზე გაგზავნილი ლითონის დამსხვრევების პასუხი მოვიდა. დასკვნის მიხედვით სოხუმში გამოყენებული ასაფეთქებელი ნივთიერება ამონიტების ჯგუფს განეკუთვნებოდა. დასკვნაში ჩამოთვლილი იყო აგრეთვე ამფეთქებლის შესაძლო პროფესიები: გამნაღმველი, სეისმოლოგი, სამთო მომწყობი ან ფიზიკოსი. ბალუაშვილმა წინასწარი გამოძიების ვადის გაგრძელება მოითხოვა. მოსკოვი გამოძიების ტემპით უკმაყოფილო იყო. საქართველოში სპეციალურად ჩამოვიდა საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურატურის უშუალოების სახელმწიფო კომიტეტის და შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეციალური ჯგუფი, რომლებიც, ესე იგი, ამოწმებდნენ გამოძიების მიმდინარეობის ინტენსიურობას ამ საქმის მიმართ. ეს იყო უაღრესად, ესე იგი, სერიოზული საქმე, განსაკუთრებით საშიშ დანაშაულთა რიცხვს განეკუთვნებოდა და იყო მაშინდელი ცენტრალური ხელისუფლების პირველი პირების უშუალო კონტროლს. ცდილობების მიუხედავად ძიება თითქმის ჩიხში იყო შესული. მალე გამომძიებლებმა სოხუმში პარტიის საოლქო კომიტეტის შენობასთან აფეთქების საქმე გაუხსნელ საქმეთა რიგს განაკუთვნეს. მაგრამ მალე მოვლენები ისე განვითარდა, რომ მთელი სახელმწიფო უშიშროების კომიტეტი შოკირებული აღმოჩნდა. აფეთქებების სერია უკვე თბილისში გაგრძელდა. 1976 წლის 12 აპრილს, დაახლოებით საღამოს 5 საათზე, ამ კიბეებს საშუალოზე მაღალი, გამხდარი გარეგნობის მამაკაცი მშვიდი ნაბიჯებით ამოუყვა. მას ხელში გაზეთ „იზვესტიაში“ გახვეული ნივთი ეჭირა. უცნობად ჯიბიდან ასანთი ამოიღო. გაზეთიდან გადმოკიდებულ ზონას ცეცხლი მოუკიდა და ნივთი იქვე შენობის კუთხეში შეაგდო. შემდეგ მიმოიხედა, უკან გამობრუნდა და კიბეებს ჩაუყვა. უმაღლესი საბჭოს ფოიეს დიდი საათის ისწრები 5 საათს უკვე გადაცილებული იყო, როცა გაისმა გამაყრუებელი ხმა. ერთ წუთში უშიშროების კომიტეტის სამორიგეოში ტელეფონის ზარი გაისმა. რეკავდნენ უმაღლესი საბჭოს პრეზიდიუმიდან. იქიდან გამოუგნებელ ფაქტს იტყობინებოდნენ. მთავრობის სახლში ბომბი აფეთქდა. ავიხედეთ თუ არა წამოვიდა ნამსხვრევები და გამახსენდა სურათი, აი აღარ მახსოვს ვისი სურათია, პომპეის უკანასკნელი დღე. და გამახსენდა ის შეშინებული სახეები იმ ხალხის იმ სურათში როა ნაჩვენელი. ხოდა ამ გაოგნებაში ვიყავი, ამ საშინელ ამბავში ვიყავი და მოვიხედე და მე ვიგძენი რაღაცა ფეხში, ფეხთან სისხლი და ვინახე რომ კოჭიდან სისხლი მომდის. 5 წუთში ყველა ძალოვანი უწყების პირველი პირი, მათი მოადგილეები და ოპერატიული სამსახურები აფეთქების ადგილზე მივიდნენ. მთავრობის სახლის ტერიტორიაზე ფანჯრის მინები და ჩარჩოები იყო მიმოფანტული. მინებით იყო მოფენილი ინტურისტის წინა ტროტუარი და რუსთაველის გამზირი. ეს იყო დაუჯერებელი ფაქტი. მთავრობის სახლში წინასწარ დამონტაჟებული ბომბი აფეთქდა. ეს წარმოუდგენელი იყო. მსგავსი აფეთქება კონტრრევოლუციის პერიოდშიც კი არ ხდებოდა. აფეთქების ადგილზე მოსული ცენტრალური კომიტეტის წევრები და სუგის თანამშრომლები შოკირებულები და გაფითრებულები გახურებდნენ უფანჯროდ დარჩენილ მთავრობის სახლის ფასადს. ოპერატიული მუშაობა წარმოებდა. რა თქმა უნდა, საქმე აღიძრა. ოფიციალურად საქმე აღიძრა. იმ დღესვე აღიძრა საქმე, მაგრამ იმ წუთისათვის უკვე გამოძიებლის მოქმედება იყო მხოლოდ დაეკითხა და გამოევლინა ის პირები, ვინც იმ დროისათვის იქ იმყოფებოდა. აფეთქებიდან 9 საათში სუკის შეფს ალექსანდრე ენაურს ცენტრალურ კომიტეტში იბარებენ. იქნება საგანგებო შტაბი, რომლის თავმჯდომარედაც სწორედ მას ნიშნავენ. საქმეში უშიშროების საკმაოდ დიდი ჯგუფი ჩაერთო. 37-მა გამომძიებელმა აფეთქებების საქმეს მოკიდა ხელი. შტაბს საკავშირო სუქთან კონტაქტში დაევალა ყველა ოპერატიული ინფორმაციის კონტროლი. გაძლიერდა სასიცოცხლო ობიექტების დაცვა. სასაზღვრო ნაწილებს მაშინვე მიეცა დავალება საზღვართან ყველა საეჭვო პირის დაკავებისა. ოპერატიულმა ჯგუფებმა სადღეღამისო მორიგეობები დაიწყო.
იმავე დღეს შტაბი ამტკიცებს ოპერატიულ საგამოძიებო მოქმედებების დეტალურ გეგმას. შტაბი 24 საათიან სამუშაო გრაფიკზე გადავიდა. დაიწყო აგენტურის სპეციალური ინსტრუქტაჟი. ლუბიანკიდან საკავშირო სუკმო ოპერატიული ჯგუფი და აგენტურა მოავლინა. ისინი საქართველოს დიდ ქალაქებში გაანაწილეს. გადაესინჯა მოქმედი და საარქივო საქმეები. იყო იმედი, რომ საქმეებში დაფიქსირებული პირები შეიძლება გარკვეული ფორმით დაკავშირებული ყოფილიყვნენ აფეთქებასთან. როდესაც ასეთი ტიპის აფეთქება ხდება, მთელი პროცესი საგამოძიებო და ოპერატიულ სამძებრო საქმიანობა ორი მიმართულებით უნდა წარმართული იყოს. ესე იგი, ერთი იყო თვითონ აფეთქებული და ასაფეთქებელი მოწყობილობების თუ დეტალების, რაც კი შემორჩა შემთხვევის ადგილის დათვალიერების შედეგად, რაც კი იყო ამოღებული, აი მისი კვლევა, ერთი მიმართულება, რომ აი ამას იკვლევენ, ანუ თუ ხათ იქ ზონარი თუ არის ცეცხლგამტარი, თუ არის საათის მექანიზმი ან სხვა მექანიზმები, აი ამ მექანიზმებს, ამ დეტალებს იკვლევენ, როგორი წარმოშობა უნდა ქონდეთ მათ, სად შეიძლებოდა მათი შეძენა, შენახვა და ასე შემდეგ. და მეორე მიმართულება არის თვითონ პიროვნებების შესწავლა, პიროვნების ან პიროვნებათა ჯგუფის, რომელსაც შეეძლო ჩაედინა ეს დანაშაული. ჩამოიწერა შემსრულებელთა სავარაუდო წრე. უცხოეთის სპეცსამსახურები. საქართველოში მოქმედი ანტისაბჭოთა და ნაციონალისტურად განწყობილი ჯგუფები. მოქმედ ხელმძღვანელობაზე განაწყენებული პირები და კრიმინალური წრეები. მსჯელობისას ერთ-ერთ სამუშაო ვერსიად ემიგრაციის მიმართულებაც განიხილეს. თუმცა ინაურთან შეკრებილ შტაბის წევრებს ამ ვერსიაზე მსჯელობა დიდხანს არ გაუგრძელებიათ. ყველა შეთანხმდა, რომ ამ მასშტაბის დივერსიის ორგანიზებას ისინი ვერ შეძლებდნენ. ეს გამორიცხული იყო. უშიშროების ოპერატიულ ტექნიკურ სამსახურს დაევალა გაეძლიერებინა საეჭვო პირთა სატელეფონო მოსმენები და საიდუმლო თვალთვალი. ყოველდღიურმა ანალიზმა გამომძიებელები ერთ დასკვნამდე მიიყვანა. მთავრობის სახლში მოხდარი აფეთქება სოხუმის აფეთქების მსგავსად შაბლონურ სქემაში არ ჯდებოდა. სქემიდან რამდენიმე მიმართულება თავიდანვე გამოირიცხა. აშკარად ჩანდა, რომ აფეთქება უცხოეთის სპეცსამსახურების ნახელავი არ იყო. უცხოეთის დაზვერვა მსგავს ოპერაციებს როგორც წესი არ გეგმავდა. ისინი საბჭოთა სისტემას მხოლოდ იდეოლოგიური იარაღით ებრძოდნენ. მათი ადგილობრივი აგენტურა აკრძალული ლიტერატურის გავრცელებით იყო დაკავებული. ოპერატიული მონაცემებით ამ პირებთან მაშინ ზვიად გამსახურდიას და მერაბ კოსტავას ჰელსინკის ჯგუფი გადიოდა კონტაქტზე, მაგრამ ამ ჯგუფის მიერ აფეთქების ორგანიზება არ დადასტურდა. გამსახურდიაც და კოსტავაც იმ დროს აქტიურ აგენტურულ დამუშავებაში იყვნენ და შეუძლებელი იყო მსგავსი გეგმა დაზვერვას გამოპარვოდა. არ ქონდათ ასეთი გეგმა მათ, რომ ძალადობითა და აფეთქებებით და იმით, ესე იგი, შეეცვალათ ეს წყობილება. ასეთი მათ გავრცელებულ პროკლამაციებში თუ სხვა წერილებში ასეთ არ იგრძნობოდა. ეს დისიდენტური მოძრაობებში მაშინ თითოეულ ადამიანი ეს კონტროლირებადი იყო და მათი მოქმედება ყველა ცნობილი იყო უშიშროებისათვის. ცნობილი იყო და ამიტომ მათთვის დიდი ყურადღება არ მიუქცევია უშიშროებას, იმდენად რამდენად იცოდა, რომ ესენი ამის გამკეთებლები არ იყვნენ. მიუხედავად ამისა, ჯგუფის ლიდერებზე თვალთვალი კიდევ უფრო გაძლიერდა. მათი გადაადგილების მარშრუტზე 24 საათიანი მორიგეობა დაწესდა. გაძლიერდა დამუშავების ობიექტებში მუშაობა. ყველა ის პირი, ვისაც კი იმ პერიოდში საერთოდ აფეთქებაზე ჰქონდა რაიმე ნათქვამი, განსაკუთრებულ კონტროლზე აიყვანეს. ბევრზე პერსონალური თვალთვალი დაწესდა. კრიმინალური დაჯგუფებებიდან აგენტურა საიმედოს არაფერს იტყობინებოდა. მიღებული ინფორმაციით კრიმინალების აფეთქებაში მონაწილეობა გამოირიცხა. სუკის საგანგებო ღონისძიებების მიუხედავად შედეგი არ ჩანდა. შტაბი საგონებელში იყო ჩავარდნილი. პრაქტიკულად ხელშესახები არაფერი არ იყო. თანაც ახლა გადამოწმდა აბსოლუტურად ყველა საცხოვრებელი სახლები, საეჭვო პიროვნება ხომ არავინ იყო, ხომ არავინ ცხოვრობდა, ხომ არავინ ჩამოვიდა მივლინებით. ძალიან უამრავი ვერსია არის შემოწმებული. სოხუმის აფეთქების ანალოგიურად, თბილისშიც აფეთქების ადგილის დათვალიერებამ არაფერი მისცა გამოძიებას. აფეთქების ადგილიდან ამოღებული ნივთები თითქმის არაფრის მთქმელი იყო ძიებისთვის. ერთადერთი ღირებული ინფორმაცია თვითმხილველებმა მისცეს გამოძიებას. აფეთქებამდე რამდენიმე წუთით ადრე შენობის აკრძალული ზონიდან გამომავალი საშუალოზე მაღალი მამაკაცი დაინახეს, რომელსაც მოშავო ფერის საწვიმარი ეცვა. გამოძიებისთვის უკვე ნათელი იყო, რომ აფეთქება მთავრობის სახლთან საშუალოზე მაღალი მამაკაცის მოწყობილი იყო.
ეს დეტალი მეტად მნიშვნელოვანი აღმოჩნდა, რადგან უცნობის სიმაღლე და აღნაგობა ემთხვეოდა სოხუმის აფეთქების შემდეგ დაკითხულთა ჩვენებას. მაგრამ ვინ იყო და რა მოტივით აფეთქებდა უცნობი მამაკაცის სახელმწიფო ობიექტებს, კვლავ გაუგებარი რჩებოდა. უშიშროების საგანგებო რეჟიმზე გადართვით, ხელისუფლება ფაქტობრივად დარწმუნებული იყო, რომ საქმე რამდენიმე დღეში გაიხსნებოდა. მით უმეტეს, იმ დროს ლეგენდარული კგბ-ისთვის შეუძლებელი არაფერი არსებობდა. იმედის მიუხედავად ხელისუფლებას წინ ახალი სიურპრიზი ელოდა. ამჯერად ქუთაისში. ქუთაისის საოლქო კომიტეტში იმ დღეს თათბირი იყო დანიშნული. შენობის წინ უამრავი ხალხი ირეოდა. სტუმრებს თბილისიდანაც ელოდნენ. იქვე სკვერში კი თითქმის არავინ იყო. ვაღის ბოლოში მხოლოდ რამოდენიმე მოხუცი კითხულობდა გაზეთს. ერთადერთმა გავლენმა სკამზე ბუყაოს ყუთი დადო, რომელზეც ქართულად და რუსულად მსხვილი შრიფტით ეწერა: "ფრთხილად ბომბია". რამოდენიმე წუთის შემდეგ ვიღაცამ ხმამაღლა დაიყვირა. გაეცალეთ აქაურობას. მალე ბომბი აფეთქდება. მან შეუარა მესაათის ჯიხურს. გაზონს გადააბიჯა და ცენტრალურ ქუჩაზე გავიდა. დაახლოებით 10 წუთის შემდეგ აფეთქების ხმა გაისმა. ხის ჯიხური შეირყა და გადაბრუნდა. ირგვლივ მინების მსხრობის ხმა ისმოდა, რასაც მალე ქალების კივილი მოჰყვა. ხმა იმდენად მძლავრი იყო, რომ მოპირდაპირე შენობიდან, სადაც აბანო იყო შეშინებული ხალხი, შიშველი გამორბოდა. სკვერის მოშორებით ახალგაზრდა კაცმა გონება დაკარგა. უცებ იყო უცნაური ხმა აფეთქების. ეს აფეთქება როგორი იყო და რა იყო, ვერ მოვედი აზრზე. ჩამობნელდა, მსხვერპლის ხმა იყო ფანჯრების და რა ვიცი. მე ახლა იქ რომ ვიგრძვენი რომ მომხვდა სკამეიკის ნამსხვრევები და ეგენი და რაღაცა ეგ იყო, ამის ტკივილს არ ვგრძნობდი, ვტიროდი შვილებს, რომ ესე იგი საით და რა, მეგონი თუ კუტრები იყვნენ, სადაც მე მემართებოდა, ალბათ ჩემ შვილებს ნაკლები არ ექნებოდა. როდის მე აი გადიწმინდა ეს მტვერი დააჯდა რაღაცა და რო დამინახა ბავშვებმა და ცოცხლები იყო, მე ტკივილს არ ვგრძნობდი, ძალიან მძიმე მდგომარეობაში ვიყავ. მაგრამ არ გრძნობდი. ატირდა ბავშვები, რომ ესე იგი დედაჩემი კვდება. რამდენიმე წუთში სასწრაფო დახმარებისა და სახანძრო მანქანები გამოჩნდა. მათ მალე ოპერატიული სამსახურის მანქანებიც მოჰყვა. სატვირთო ავტომანქანებით გადაიკეტა სკვერთან მისასვლელი გზები. პარტიული აპარატი შოკირებული ადევნებდა თვალს მომხდარს. ეს სრული კატასტროფა იყო. ქუთაისის აფეთქებით სახელმწიფო მანქანა დატერორებული აღმოჩნდა. ყველა უწყებამ საგანგებო რეჟიმის პირობებშიც თავიდან ვერ აიცილა აფეთქება. მოსკოვიდან თბილისში სატელეფონო ზარები გახშირდა. მოსკოვი ახსნა განმარტებას ითხოვდა. ოპერატიულობის მიუხედავად დათვალიერებას რამე განსაკუთრებული შედეგი არ მოჰყოლია. თუ არ ჩავთვლით იმ ფაქტს, რომ სპეციალური განკარგულებით გამოიცა ბრძანება, თუჯის სანაბგვე ურნები საბჭოთა კავშირის მთელი ტერიტორიიდან ამოღებული ყოფილიყო. სხვა მხრივ, გამოძიებამ ვერც ამჯერად აღმოაჩინა შემთხვევის ადგილზე რაიმე მნიშვნელოვანი ნივთმტკიცება. ოპერატიულ სამსახურს ადგილზე მხოლოდ დამტვრეული ტოტები და ნაფოტებად ქცეული სკამი დახვდა. ექსპერტიზამ აფეთქების ადგილიდან თბილისში ხის ნაფოტები და რკინის წვრილი ზამბარები გადააგზავნა. გამოძიება ისე გამოვლელთა ჩვენებების იმედად დარჩა. ისტორია კვლავ განმეორდა. სოხუმისა და თბილისის აფეთქების მსგავსად, ქუთაისშიც ერთ-ერთმა ქალმა დაკითხვისას თქვა, რომ შეამჩნია მაღალი, გამხდარი, გვერდზე თმაგადავარცხნილი მამაკაცი. დოდო იობიძე 27 წლის წინ ქუთაისის ქალაქ-კომში მუშაობდა. იმ დღეს სამსახურში მისასვლელად ჩვეულებრივად თეთრ ხიდზე გადაიარა და გრიშაშვილის ქუჩაზე პატარა ბაღს ჩაუვარა. ბაღის ბოლოს ბუჩქების უკან მისი ყურადღება გამხდარმა საშუალო სიმაღლის მამაკაცმა მიიქცია, რომელიც მოულოდნელად წამოხდა სკამიდან. ქოდა უცნაური თვალები, აი ღმა თვალები და აი ამ თვალებით უფრო დავიმახსოვრე მე ის, რომ მიუახლოვდა ფეხის ხმა აი ამაში ეშინა. და მე გაჩერდა და იყურება აქეთ-იქეთ, სად წავიდო და სად მიდიო, სად წასულიყო არ იცოდა. აი ეს შთაბეჭდილება დამჩა მე მაშინ. ვინ იყო ეს უცნობი, რომელიც უშიშროებამ ვერ მოეხელთა? რატომ აფეთქებდა სახელმწიფო ობიექტებს? ამ კითხვაზე პასუხი ისევ საიდუმლოებით მოცული რჩებოდა.
გამოძიებისთვის უკვე ეჯგვარეშე იყო, რომ სოხუმის, თბილისისა და ქუთაისის აფეთქებები ერთი და იმავე ჯგუფის მოწყობილი იყო, მაგრამ ეს დეტალი საქმის გახსნისთვის არაფერს წარმოადგენდა. შტაბი ექსპერტიზის დასკვნას დაელოდა. საღამოს უკვე ექსპერტიზის დასკვნა მზად იყო. აფეთქება კუსტარულად დამზადებული, მაღვიძარას მექანიზმიანი ბომბით იყო მოწყობილი. გაიცა ბრძანება გადამოწმებული იყო რესპუბლიკის მასშტაბით ყველა ის მაღაზია, სადაც მსგავსი მაღვიძარა იყიდებოდა. უშიშროების თანამშრომლებმა საქართველოს ყველა მაღაზია შემოიარეს, ყველა გამყიდველი გამოკითხეს, სადაც მსგავსი ტიპის საათები იყიდებოდა. იქნებ ამას მაინც მიეცა გამოძიებისთვის რაიმე ძაფი, მაგრამ ეს მცდელობაც უშედეგოდ დასრულდა. ოპერატიული სამსახური კვალზე ვერ გავიდა. ძირითადი კვლევა მაინც მიმდინარეობდა იმ დეტალების, აღმოჩენილი დეტალების კვლევის და შესწავლის მიმართულებით. და აი აქ დაიხარჯა ძალიან დიდი რესურსი, აქ დაიხარჯა დიდი ენერგია, მატერიალურიც და ფინანსურიც. და ნაკლები ყურადღება მიექცა როგორც ჩანს აი მეორე მიმართულებას, თვითონ პიროვნების კვლევას. შეიძლება ნაკლები არ მიექცა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შედეგი ვერ დგებოდა სწრაფად. ეხლა მე სხვათა შორის მქონდა შეხვედრა არაერთგზის ბატონ გივი ჯორბენაძესთან, ის ხშირად ამოდიოდა ჩემთან, როდესაც მე ამ თემაზე მუშაობდი და უამრავი შეკითხვა დაუსვი და როდესაც ვკითხე მე, რომ პირველი რაც უნდა გაკეთებულიყო ალბათ, უნდა დამუშავებულიყო ვერსია უკმაყოფილო ადამიანის. ეხლა ვინ ახორციელებს აფეთქებას, ხო? კვანძის გახსნას პირი არ უჩანდა. შტაბმა მანამდე იგნორირებულ ვერსიებზე დაიწყო ფიქრი. სუკის თავმჯდომარის ალექსანდრე ინაურის სპეციალური მითითებით აფეთქებაში მენშევიკური კვალის ძებნა დაიწყო. საფუძველი გურულ მენშევიკთა აფეთქების ხელწერა გახდა. პანიკის ნიშნები უკვე სახეზე იყო. იმდენად უსუსური ვერსია იყო ეს, იმდენად შეუძლებელი ვერსია იყო, რომ რატომ ახლა თვითონ აი ეს სიტუაცია კავშირი დასავლეთსა და თქვა საბჭოთა კავშირის შორის თუ კი რაღაც თქვა ესეთი ურთიერთობები არსებობდა დასავლეთის სპეცსამსახურებსა და ცალკეულ პირებსა თუ ორგანიზაციებს, რომლებიც საბჭოთა კავშირის მოქმედებდა, ეს კონტროლირებადი იყო ძალიან. აი აქ რაღაცა რომ გამოგპარვოდა თქვა იქიდან დავალების მიცემა, რაღაც განსაკუთრებით აი ესეთი ტიპის დავალებები, რომლებიც ზალადობასთან, აფეთქებასთან იყო დაკავშირებული, ამიტომ უსუსური იყო ეს თავიდანვე. მენშევიკური კვალის საბოლოო გამორიცხვით გამოიკვეთა აზრი, რომ სამივე აფეთქება შესაძლოა მხოლოდ ერთი დანიშნულებით ფსიქოლოგიური ტერორის გამოეწყობოდა. ეჯგვარეშე იყო, რომ აფეთქებები მოსამზადებელი ეტაპი იყო უფრო დიდი მიზნის მისაღწევად. რა იყო ეს მიზანი? აი ახალი კითხვა, რომელზეც ინაურს და საგანგებო შტაბს პასუხი უნდა გაეცა. შტაბი მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ჯგუფი ქუთაისში მოწყობილ აფეთქებაზე არ გაჩერდებოდა. მოსალოდნელი იყო სხვა აფეთქებებიც. აფეთქებების გეოგრაფიული ანალიზით გამოჩნდა, რომ ორგანიზატორებს მეტი პანიკისა და მეტი ეფექტის მისაღებად აქცენტი დიდ ქალაქებზე ჰქონდათ აღებული. უეჭველი იყო, რომ აფეთქებების სერია ისევ გაგრძელდებოდა. შტაბში მომდენო აფეთქებების ქალაქებად ბათუმი და ფოთი დასახელდა. მოსკოვიდან ჩამოსული ჯგუფის წინადადებით ბათუმსა და ფოთს რუსთავიც მიემატა. ბოლო აფეთქებიდან სულ ცოტა ხანში საქართველოს კომუნისტური პარტიის ცენტრალურმა კომიტეტმა მინისტრთა საბჭომ და უზენაესმა საბჭომ პოსტით საქართველოს განთავისუფლების ფრონტის მიმართვა მიიღეს. ის დემონსტრაციული აქტები, რომელიც განხორციელა თბილისსა და საქართველოს სხვადასხვა რაიონებში, მოწყობილია საქართველოს განთავისუფლების ფრონტის მიერ, ნათქვამი იყო მიმართვაში. ფრონტმა ხელისუფლებას 5 მოთხოვნა წაუყენა. საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადება, ქვეყნიდან რუსეთის ჯარის გაყვანა, საქართველოს ნეიტრალიტეტის აღიარება, დემოკრატიული პარტიის ცნობა და საპრეზიდენტო და საპარლამენტო არჩევნების დანიშვნა. მიმართვასთან ერთვოდა მინაწერი. 25 აპრილამდე ფრონტი დაუყოვნებლივ ითხოვდა ხელისუფლებისგან მიმართვის ტექსტის ცენტრალური ტელევიზიით გამოცხადებას. მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში ფრონტი ხელისუფლებას კომუნიკაციებისა და მაღალი ძაბვის ანძების აფეთქებით დაემუქრა. უშიშროება შოქში ჩავარდა. იმის წარმოდგენა, რომ განვითარებული სოციალიზმის ეპოქაში საქართველოში ქვეყნის დამოუკიდებლობის მოპოვებისათვის ტერორისტული ჯგუფი მოქმედებდა, ყოველგვარ ფანტაზიას სცილდებოდა. ბოლო ასეთი ჯგუფები ჯერ კიდევ 20-იან წლებში იქნა ლიკვიდირებული. იმ დღეებში ბათუმიდან მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია შემოვიდა. ბათუმის რკინიგზის ავტომატურ შემნახველსაგანში უშიშროებამ დიდი რაოდენობით ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოაჩინა.
ინაურის ბრძანებით აჭარის დედაქალაქში სასწრაფოდ ოპერატიული ჯგუფი გაგზავნეს. ბათუმი თითქმის უკვე დახურულ ზონად იყო ქცეული. ყველა ობიექტი განსაკუთრებულ კონტროლზე აიყვანეს. გამოძიება დარწმუნებული იყო, რომ ასაფეთქებელ ნივთიერებას პატრონი ძალიან მალე გამოუჩნდებოდა. 11 მაისს ბათუმის სურსათ ვაჭრობის დირექტორის ერგასლან ლომაძის სახელზე წერილი მოვიდა. ლომაძემ წერილი მდივნის თანდასწრებით გახსნა. იგი მეტად უცნაური წინადადებით იწყებოდა. პატივცემულო ბატონო, საქართველოს ნაციონალური ფრონტი და მთავრდებოდა ამ ბარათს 1000 მანეთთან ერთად გადმოგვცემთ. საერთო შინაარსით ვიღაც უცნობი ლომაძეს ნაციონალური ფრონტის სახელით 1000 მანეთს თხოვდა. რა თქმა უნდა, წერილი მალე უშიშროებაში მოხვდა. ყველა თანამდებობისპირი იმ დროისათვის კომუნისტური პარტიის წევრი იყო. თუ ის გამოვლინდებოდა, რომ ეს უფარავდა თავისუფლებულ პარტიას და მის ერთ-ერთ მომსახურედ თუ შემსრულებელ აპარატს უშიშროებას იმ საშიშროებას თუ იმ ძალადობას, რაც მის გარშემო ხდებოდა, რა თქმა უნდა, ის კომუნისტებისთვის დიდი მსჯელობის საგნად გახდებოდა, შეიძლება გაერიცხათ კიდევ პარტიიდან. ამიტომ იყო რომ თუ თვითონ ვერ მიხვდებოდა ამას, რომ ეს წერილი იქ უნდა მიეტანა, იყო მის გარშემო მეგობრები, რომლებიც მიცემდნენ ასეთ შევას, რომ ეს წერილი მოხდრილი იყო იქ, სადაც ვისაც ეს წერილი აინტერესებდა. წერილი სასწრაფოდ თბილისში გადაიგზავნა და დაუყოვნებლივ კალიგრაფისტთა ჯგუფს გადაეცა. იგი ბეჭდვითი ასოებით ქართულად იყო დაწერილი. ერთი შეხედვით წერილის ავტორის ან ავტორთა წრის დადგენა შეუძლებელი იყო, თუმცა ვარაუდი ნაჩქარევი გამოდგა. კალიგრაფიის გათვალისწინებით სპეციალური კარტოტეკიდან სასწრაფოდ იქნა ამოღებული ანონიმურ წერილთა საკმაოდ დიდი რაოდენობა. მათ შორის 1 წლის წინ გაგრაში ხორცკომბინატის დირექტორის სახელზე და 19 აპრილს ხელისუფლებაში გაგზავნილი წერილებიც. კალიგრაფისტთა დასკვნით ბათუმში, გაგრასა და თბილისში გაგზავნილი წერილების ავტორი ერთი და იგივე პიროვნება იყო. ღამე უშიშროებიდან ლომაძეს სახლში დაუერგეს და სთხოვეს წერილის ავტორს ფულის მიცემაზე დათანხმებოდა. დაიგეგმა სპეცოპერაცია. გადაწყდა ანონიმი ავტორის დაკავება ბათუმში. После того, как Ломадзе сказал и дал письмо нашему сотруднику, и было принято решение, что скорее это является то лицо, которое совершил преступление в Сухуми, Тбилиси и Кутаиси, были организованы группы по его задержанию. 14 მაისს 11 საათზე დირექტორის მისაღებში გამოჩნდა საშუალოზე მაღალი, გამხდარი გარეგნობის მამაკაცი. მან მდივანს მოახსენა, რომ დაბარებული იყო. მდივანმა დირექტორს სტუმრის მოსვლა აუწყა. ხანმოკლე პაუზის შემდეგ ლომაძემ უცნობი მიიღო. კონვერტი ამეიღო და ვიცემ და კონვერტს არ მოკიდა ხელი. ჯიბიდან ამეიღო გაზეთში და აქ ჩამიდევია უთხრა და აქ ჩოუდვა და მე წავედა ეს. აიღო ფული ის იყო ჩვენი ორგანოს ფული იყო მაგას მისცეს და აღარ დაბრუნდა ეს ფული. გეგმის მიხედვით, ფულის გადაცემის შემდეგ ლომაძეს ზარით უნდა ენიშნებინა უშიშროების თანამშრომლებისათვის, მაგრამ ზარი რატომღაც დუმდა. დერეფანში მომლოდინე თანამშრომლებს ლომაძის კაბინეტიდან გამოსული არ დაუკავებიათ. ალყაშემორტყული შენობა უცნობმა 300 მანეთით მშვიდობიანად დატოვა. უცნობის შენობიდან გასვლის შემდეგ არც თუ ისე დიდი დრო იყო გასული, მაგრამ სრულიად საკმარისი მიმალვისათვის. ყველაფერს უკვე წამებით წყვეტდა. საჭირო იყო სწრაფი მოქმედება. დაუყოვნებლივ უნდა გადაკეტილიყო საზღვაო ვაგზლის მიმდებარე ტერიტორია, რაციით გაიცა შესაბამისი ბრძანებები. ის უცნობი მამაკაცი იქვე, გოგებაშვილის ქუჩაზე, საზღვაო ვაგზლის ავტობუსის გაჩერებასთან იდგა. მას ორი თანამშრომელი მიუახლოვდა და საბუთები მოსთხოვა. წინააღმდეგობის გაწევას აზრი აღარ ჰქონდა. უცნობმა პასპორტი გაუწოდა. პასპორტი ვლადიმერ ჟვანიას სახელზე იყო გაცემული. ჩხრეკისას უცნობს აღმოაჩნდა პატიმრობიდან გათავისუფლების ცნობა, 17 ცალი კაფსულ დეტონატორი, იმავე შინაარსის წერილები, რაც ლომაძემ მიიღო, ბარათში ჩადებული 300 მანეთი და კიდევ 4 მანეთი და 50 კაპიკი. შევედით უკვე და უკვე ჩხრეკა ჩაადა, ჩხრეკიდან ამოუღეთ ჯიბიდან ეს კონსტიტუციის პროექტი, ახალი დეტონატორები, რაღაც ასაფეთქები ნაწილები ჰქონდა ჯიბეში ყველაფერი. და ეს მახსოვს მე რომ დევით ყოყმის წერა რუსული დეინახა.
კატეგორიჩეს კი უარი განაცხადა არაფერს არ მოუწევ ხო კი ბატონო მე დაიწერა ეს ჩხრეკის ოქმი და დაკავების ოქმი მგონი ქართულად და ხელი მოაწერა მაგას და მე იმ ღამეს თუ მეორე დღეს უცებ წაიყვანეს მაი თბილისში. Мы прибыли на железнодорожный вокзал, пригласили ответственного за камеры хранения, пригласили понятых и произвели следственные действия по выемке вещественных доказательств. Когда мы вскрыли камеру хранения, там действительно находилось, я сейчас помню, где-то около 10 килограмм, может быть, немного более взрыв вещества. Были специальные приспособления для взрыва, по-моему, и провод был, и он хотел этим взорвать. Ну, в то время, вы знаете, никаких таких взрывов в Грузии не проводилось, это, видимо, впервые задержание такое было, мы не боялись скрывать. Сейчас бы навряд ли мы сами рискнули без специалистов открыть все, и это было все изъято. აფეთქების უშუალო შემსრულებლის დაკავება საქმის გახსნას ჯერ კიდევ არ ნიშნავდა. ჟვანიეს დაკავება ფაქტობრივად საშუალება იყო აფეთქებელთა ჯგუფზე გასასვლელად. გამოძიება დარწმუნებული იყო, რომ ჟვანიეს უკან საკმაოდ ორგანიზებული დიდი ჯგუფი იდგა. ჟვანიეს დაკითხვები უშიშროებამ კომიტეტის საგამოძიებო განყოფილების უფროსის მოადგილეს, გამოცდილ ჩეკისტს ალექსანდრე მირიანაშვილს ანდო. გამოძიებას უნდა მიეღწია ჟვანიესგან ისეთი ინფორმაციის მიღება, რომ შესაძლებელი გამხდარიყო ჯგუფის სხვა წევრებზე გასვლა. ჯერჯერობით კი გამოძიებას მხოლოდ მარტოხელა გამხდარი თითქმის უსინათლო ჰყავდა დაკავებული, რომლის მხედველობა -14 იყო. გამოძიების დროს ცდილობა იყო რომ იქნებ ჯგუფზე გავიდეთ. ეხლა რატომ ჯერ ეს ერთი რომ ჯგუფი უფრო ჟღერს, უფრო აი ჯგუფი ავიყვანეთ საქართველოში, ჯგუფი დავაკავეთ ანტისაბჭოთა საქმიანობისათვის, უფრო ხმამაღალი იყო ეს ჯგუფი. წინასწარ დაკითხვებზე ჟვანიამ კატეგორიულად უარყო სოხუმში, თბილისსა და ქუთაისის აფეთქებებში მონაწილეობა. პირველივე პასუხებიდან გამოჩნდა, რომ ჟვანია არც ისეთი მიამიტი იყო, როგორც ეს ერთი შეხედვით ჩანდა. მირიანაშვილი დარწმუნდა, რომ დაკითხვების სტრაფარეტული სქემებით მიზნის მიღწევა შეუძლებელი იქნებოდა. სხვადასხვა ვარიანტებზე მსჯელობისას მირიანაშვილი და საგამოძიებო ჯგუფი იმ დასკვნამდე მივიდა, რომ აფეთქების ორგანიზატორებზე გასასვლელად პირველ რიგში საჭირო იყო ჟვანიას ნდობის მოპოვება და კონტაქტში შესვლა. ეს მირიანაშვილს უნდა გაეკეთებინა. მან დაკითხვები იმით გააგრძელა, რომ ჟვანიასთვის ლინზები მოითხოვა. ლინზები -14-ით საქართველოში არ აღმოჩნდა, ამიტომ უშიშროების კომიტეტს მისი გამოწერა ჩეხოსლოვაკიიდან მოუხდა. ჟვანიასთვის ეს დიდი მოულოდნელობა იყო. არც მირიანაშვილის დაკითხვები გავდა NKVD-ს ჩეკისტის დაკითხვებს. პირველი დღეებისგან განსხვავებით, ჟვანია სულ უფრო ახლო კონტაქტში შედიოდა მირიანაშვილთან. ჟვანია ნელ-ნელა იხსნებოდა. არის 1000 მეთოდი, ეს ოპერატიული კი არა, როგორც საგამოძიებო. არის, მას ქვია, შიდა დამუშავება, დავუშვათ. რომლის დროსაც უკვე ადამიანი ფიქრობს, ჯობია სიმართლე ვილაპარაკო, იქნება რაღაც შეღავათი მქონდეს, იქნება არ დამხრიტონ, იციან ამათო მაინც ყველაფერი ჩემს. თუ იციან, მოდი იქნება ვამჯობინო ის, რომ მე უმაღლეს საჯელი არ მივიღო და ის თქვა ყველაფერი რაც მე ვიცი. ამაზე განიწიო შეღავათი. ერთ-ერთ დაკითხვაზე ჟვანიამ აღიარა ყველა ბრალდება და ვრცელი აღიარებითი ჩვენების დასაწერად დრო ითხოვა. 24 მაისს გამომძიებელ მირიანაშვილს მაგიდაზე უკვე 30 გვერდზე დაწერილი აღიარებითი ჩვენება ედო. ჩვენების დასაწყისშივე ჟვანია ითხოვდა, რომ მისი ქმედებები სწორად ყოფილიყო აქმული. არ მომხდარიყო რეალობის დამახინჯება და არ გამოყვანილიყო იგი ხულიგნად, ბოროტად ან გიჟად. აშკარა იყო, რომ ჟვანიას სახით გამოძიებას მეტად უცნაური დამნაშავე ჰყავდა ხელთ. მისი ქმედებები არ ჯდებოდა კლასიკური დამნაშავის ტიპის ჩარჩოში. უშიშროების გასაოცრად დასტურდებოდა, რომ ჟვანიას მონაყოლი სრულ სიმართლეს შეესაბამებოდა. იგი თავიდან ბოლომდე მარტო მოქმედებდა. გამოძიებისთვის ეს წარმოუდგენელი იყო. შანსები ჯგუფზე გასასვლელად სულ უფრო მცირდებოდა. ძიება ქუთაისელი დოდო იუბიძის იმედად დარჩა, რომელიც წინასწარ დაკითხვებზე ამტკიცებდა, რომ მან დაენახა ამფეთქებელი. თუ იუბიძე ვერ ამოიცნობდა ჟვანიას, მაშინ უეჭველი იყო, რომ იგი რაღაცას ან ვიღაცას მალავდა. ერთ-ერთ დღეს
მიმიყვანეს უშიშროების კომიტეტში. იყო მაგიდაზე იგივე დალაგებული ეს იგივე სურათები და შეშფოთებით თქვი, რომ რატომ იგივეს მაჩვენებთ მეთქი, რამდენჯერ უნდა მაჩვენოთ ეგ და იგივე სურათები მეთქი. ამ დროს ეს უშიშროების წარმომადგენელი, რომელიც მოსკოველი იყო, ხელით ცოცვით გამოაცოცა მაგიდაზე ხელი და უცებ აიღო ხელი და ამ ხელის ქვეშ იყო იმ პიროვნების სურათი, რომელიც მე რამოდენიმე თვის წინ შემნიშნე იმ შემთხვევის ადგილს. როცა არც ამან მოიტანა შედეგი, ძიებამ დაკითხვების ტაქტიკა შეცვალა. ჟვანიას ბომბების აწყობა დაევალა. თუ გამართლდებოდა გამომძიებელთა ვარაუდი და ჟვანია ბომბს ვერ აწყობდა, მაშინ უკვე ავტომატურად დამტკიცდებოდა, რომ მის უკან გარკვეული ჯგუფი იდგა. ექსპერიმენტი გამოძიებისთვის სრული მარცხით დასრულდა. ჟვანიამ ორივე სახის ბომბი, საათის მექანიზმიანი და ბიგფორდის ზონარიანი, სწრაფად ააწყო. დაჯერება, რომ ჟვანიამ ერთი ხელის მოსმით ფაქტობრივად უსუსური გახადა საბჭოთა სახელმწიფო მანქანა, შეუძლებელი იყო. გამოძიებისთვის წარმოუდგენელი იყო აფეთქებების სერია ერთი და იგივე ადამიანის დაგეგმილი და შესრულებული ყოფილიყო. ვინ იყო ჟვანია? ცხოვრებისგან განწირული მარტოხელა ხელმოწარული თუ ანტისაბჭოთა იდეების უცნაური პროპაგანდისტი? რატომ აიღო მან საკუთარ თავზე ასეთი საბედისწერო მისია? აღიარებაში მოყვანილი დეტალები დოკუმენტურადაც დადასტურდა. ვლადიმერ ჟვანიამ 18 წლის იყო, როცა პირველად მისი სახელი და გვარი ბათუმის სასაზღვრო უწყების სამორიგეო წიგნში მოხვდა. იმ დროს არა თუ საზღვრის დარღვევა, არამედ სასაზღვრო რაიონში უნებართო შესვლაც კი ისჯებოდა. მაშინ ჟვანია გადარჩა. იგი საკუთარმა ასაკმა და ალიბმა იხსნა. მერე კიდე იყო შემთხვევა, რომელიც მე გავიგებ მხოლოდ მისგან. მან სცადა გლისერით, სტრაფმავალი კატარღა გლისერით, ახალი შემოსული იყო მაშინ მოდაში და გადასვლა ზღვით. ცუდ ამინჩი. დააპირა გადასვლა, საიდან წაიყვანა ეს გლისერი არ ვიცი, მაგრამ როდესაც უკვე შორს ვიყავი ზღვაში, ამ დროს გამანათესო პროჟექტორები. ხო და მოვაბრუნეო კიდევაც მესროლესო, ხო. მოვაბრუნეო და წამოვედიო და რაღაცა ამოვყავე თავიო თვარსები წვანე კონცხთან თუ ციხის ძირთან იქით. იქ მოვაბრუნე გადავარდა და ჩემოდანი მქონდაო და დავადევი გაზეო და წავიდა და გადავხდი. და მერე წამოვედიო და მაჩვენა თავი, სადაც მართლა ქონდა გრძივი აი ასეთი ნაკერი. შრამს ვეძახით. ჟვანიას საბჭოთა კავშირიდან გაქცევა არც ამ ინციდენტის შემდეგ გადაუფიქრებია. საბჭოთა კავშირის საზღვრის თურქეთის მონაკვეთის გადალახვა კვლავ დარჩა მის გეგმაში. 1955 წლის 6 დეკემბერს ჭოროხის ნაპირებთან თურქეთში გადასვლის მცდელობა საბედისწეროდ დამთავრდა. სასაზღვრო პატრულმა ჟვანიას საგუშაგოზე დააკავა. სასამართლომ სახელმწიფო საზღვრის დარღვევისთვის ჟვანიას 3 წელი მიუსაჯა. მერე კიდე მესამე თუ მე რამდენად იყო რომ დაიჭირეს, გაასამართლეს, არაფერი არ ვიცოდი. იქვე საზღვრის გადალახვაზე. 3 წელი ქონდა მისჯილი. ამ დაბატიმრებიდან იწყება ჟვანიას სხვა დაბატიმრებების სერიები, რომელიც იმით დამთავრდა, რომ ჟვანიამ როგორც საშიშმა დამნაშავემ ციმბირის ბანაკებში ამოხდა თავი. რა იყო მიზეზი ჟვანიას არჩევანისა გაქცეულიყო საბჭოთა კავშირიდან? მაშინ უშიშროება ამ საკითხს იკვლევდა, მაგრამ რაიმე ხელჩასაჭიდი ვერაფერი აღმოაჩინა. არანაკლებ საყურადღებოდ გამოიყურება 1951 წელს ჟვანიას თბილისის 22 სკოლიდან გარეცხვის ფაქტი. ჟვანიამ და მისმა თანაკლასელებმა სასწავლო ოთახში უნებურად ჩამოაგდეს პარტიის ბელადების პორტრეტები. მეორე დღეს ჟვანია და მისი 2 კლასელი სკოლიდან გარეცხეს. ასე აღმოჩნდა 13 წლის ვალიკო სკოლიდან ქუჩაში. მან სკოლის ექსტერნა დამთავრება მხოლოდ 10 წლის შემდეგ შეძლო. სკოლაში მოხდა ცუდი ამბავი, გაუცდათ გაკვეთილი, დაიწყეს ერთმანეთში ლაზღანდარობა, ჩხუბი, როგორც ჩვევია, ბავშვებს და
გამოიყენეს ამ დროს პორტრეტები, რომელიც ზეკიდა მათ შორის ბერიას პორტრეტი ერთმანეთს დაატყვეს, დახიეს და მეორე დღეს მოვიდა შესაკომი, მაშინ შესაკომი იყო მგონი, KGB, ხო და დაკითხეს და მეორე დღეს რომ მოვიდა სახლში ვალიკო ძალიან დაღლიანი იყო, გაბრაზებულიც, როგორ შეიძლება ასეო ორი კაცი წაიყვანეს და მესამე დღეს კიდე იმას ამბობდა, რომ გაქრა ეს ბიჭები, იმ ბიჭებს უკვე არ ხედავთო. კაცრი რეჟიმის შრომა გასწორების კოლონია ციმბირში პერმის ოლქის ჩრდილო-დასავლეთით იყო მოწყობილი. ქალაქ სოლიმანსკიდან 250 კილომეტრით, ხოლო პერმიდან 700 კილომეტრით იყო დაშორებული. გაუვალი ტაიგით გარშემორტყმული ბანაკიდან გაქცევა ფაქტობრივად შეუძლებელი იყო. ჟვანიამ იქ 7 წელი გაატარა. იგი 1972 წელს დაბრუნდა. განთავისუფლებისას გადაეცა პატიმრობის წლებში გამომუშავებული თანხა 630 მანეთი. იქიდან რომ დაბრუნდა, უკვე ჩამოყალიბებული ანტიკომუნისტი იყო. დაბრუნდა თუ არა, იმ დღეს ჩემ დასთან მივიდა, დამერიგეს და მივარდი იქ. სუფრა იყო გაწყობილი, ვალიკოს გადავეხვიე, იქით ვლაპარაკობდით, როგორ იყო საქმე ის და დაიწყო ლაპარაკი პოლიტიკაზე. რომ ჯობდა ფაშისტები შემოსულიყვნენო, ვიდრე ეს კომუნისტები აქ რო ყავსო. აი ეს მისი სიტყვები. პატიმრობიდან დაბრუნების შემდეგ ჟვანიამ მოსკოვის საერთაშორისო ურთიერთობების ინსტიტუტში მოინდომა ჩაბარება. გაემგზავრა კიდეც მოსკოვში, მაგრამ საბუთების მიღებაზე უარი უთხრეს. იგი უკან ბრუნდება. ჟვანია საბჭოთა საზოგადოებისთვის ზედმეტი და მიუღებელი იყო. ამ პერიოდში ოჯახის შექმნა მოინდომა, მაგრამ თავისი უცნაური ხასიათის გამო ეს ქორწინება არ შედგა. მან მზითებზე უარი თქვა. ამის შემდეგ ჟვანიამ მოქმედების სხვა გეგმა აირჩია. მდგომარეობის გამოსასწორებლად ხალხი უნდა გამოფხიზლებულიყო. იგი მივიდა იმ დასკვნად, რომ საჭირო იყო ფართო მასშტაბიანი სააგიტაციო საქმიანობა. ეს საქმე სერიოზულ ფინანსებს მოითხოვდა. საკუთარი ფინანსური შესაძლებლობიდან გამომდინარე გადაწყვიტა პირველ ეტაპზე აფეთქებებით მიექცია ხელისუფლების და ხალხის ყურადღება. მისი ვარაუდით, აფეთქებებს ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის გამოცოცხლება უნდა მოჰყოლოდა. 5 თვის გამოძიების შემდეგ, 1 ნოემბერს უშიშროების კომიტეტმა 15 ტომისგან შემდგარი საქმე ნომერი 118 განხილვისთვის უმაღლეს სასამართლოში გადააგზავნა. გამოძიებამ ჟვანიას ბრალი რამდენიმე მუხლი წაუყენა. მათ შორის ერთ-ერთი 79 მუხლი სიკვდილით დასჯას ითვალისწინებდა. 1977 წლის 17 იანვარს უზენაესმა სასამართლომ საქმის განხილვა ღია სხდომაზე დაიწყო. თუმცა პროცესს 5 კაცზე მეტი არ დაასწრეს. საქმის მიმართ საზოგადოების ინტერესი დიდი იყო. მის მიმართ სასამართლოს მსვლელობისას შენობის წინ უამრავი ადამიანი იკრიბებოდა. აქ იყვნენ ტრანსპარანტებით მოსული ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავაც. თავისუფლება ვლადიმერ ჟვანიას ეწერა 5 მეტრის სიგრძის პლაკატზე. 1977 წლის 7 თებერვალს გაზეთმა კომუნისტმა ბოლო გვერდზე გაავრცელა საკი ფორმის ინფორმაცია, რომელმაც მკითხველს აუწყა 2 თებერვალს ჟვანიას საქმეზე უმაღლესი სასამართლოს გადაწყვეტილება. საქართველოს ССР უმაღლესმა სასამართლომ ვლადიმერ ჟვანიას სასჯელის უმაღლესი ზომა დახვრეტა მიუსაჯა. დარბაზში განაჩენს მაყობილებით შეხვდნენ. განაჩენის გამოცხადებას ჟვანია აუღელვებლად შეხვდა. მან ბორკელების დასადებად გაუწოდა ხელები ბადრაკს და თავაწეულმა დატოვა დარბაზი. ჟვანიას ხდომიდან პირდაპირ ორთაჭალის იზოლატორში გადაიყვანეს. იმავე დღეებში ჟვანია გამომძიებელმა მირიანაშვილმა ნახა. ძიების პერიოდში ჟვანიას და მირიანაშვილს საკმაოდ კარგი ურთიერთობა ჩამოუყალიბდათ.
პატიმარი და გამომძიებელი საოცრად ენდობოდნენ ერთმანეთს. მირიანაშვილმა ჟვანიას ხელმოსაწერად საკუთარი ხელით შედგენილი მონანიების ტექსტი მიუტანა. განაჩენის შესაცვლელად მირიანაშვილმა დაარწმუნა ჟვანია ხელი მოეწერა მონანიების ტექსტისათვის. ტექსტი მოსკოვში იგზავნებოდა. მანამდე ჟვანიას განაჩენის გადასინჯვის თხოვნით მიმართვები ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივნის ედუარდ შევარდნაძესა და უმაღლესი სასამართლოს თავმჯდომარის სახელზე ჰქონდა გაგზავნილი. მიმართვებში ჟვანია აღიარებდა ძალადობის გზით ისტორიული სამართლიანობის აღდგენის შეცდომებს, მაგრამ ის თავის პოლიტიკურ შეხედულებებზე უარს არ ამბობდა. მირიანაშვილის ტექსტში ჟვანია პოლიტიკურ შეცდომებსაც აღიარებდა, მაგრამ გამომძიებლის იმედები არ გამართლდა. მოსკოვმა შეწყალებაზე უარი ითქვა. მე სიკვდილის წინ ჩავიდინე ყველაზე უღირსი საქციელი და მძიმე დანაშაული, როცა ხელი მოვაწერე პატიების ტექსტს. მე დასახვრეთი კი არა, ნელ ცეცხლზე ვარ დასაწვავი და გააკეთეთ ეს თუ შეგიძლიათ. სინანულით განუცხადა ჟვანია მირიანაშვილს, როცა გამომძიებელმა უკანასკნელად მოინახულა სიკვდილმისჯილი. დარჩენილი იყო ერთადერთი უკანასკნელი იმედი ქართველი დისიდენტების მეშვეობით ჟვანიას საქმის გახმაურება. 1975 წლის ჰელსინკის შეთანხმების შემდეგ, რომელსაც საბჭოთა კავშირმაც მოაწერა ხელი, დასავლეთი მუდამ ბრალსდებდა საბჭოთა კავშირს ადამიანის უფლებათა დარღვევაში. საჭირო იყო ჟვანიას საქმის დასავლეთის წრეებამდე მისვლა. ჟვანიას დედა და მამენაცვალი მერაბის სახლში ვნახე, იხსენებს ყოფილი დისიდენტი ვიქტორ ცხილაძე. ორჯერ შევხვდი მე მერაბ კოსტავას სახლში, ესე იგი წინასა აღარ მახსოვს ეს გაფრთხილებული იყო თუ რაღაც, მაგრამ ფაქტიურად ჩვენ შევხვდით. ნუ წავიდა მსჯელობა ამ ჩვენ ჰელსინკის ჯგუფში, როგორ უნდა დავხმარებოდით, რა უნდა გვექნა და ნუ ცხადია უცხოეთისთვის უნდა გვეცნობებინე ეს ამბავი, მაგრამ ნუ ზოგიერთმა ახლა აღარ მინდა ამ უარის შემოთვლა დაიჟინა რომ გინდა თუ არა საბჭოთა კავშირის გენერალური პროკურორისათვის უნდა მიგვემართა, მაშინ იყო რეკუნკოვი. ჟვანიას ბედი გარკვეულწილად გადაწყვიტა მოსკოვის მეტროპოლიტენში და სხვა ადგილებში ანალოგიურმა აფეთქებებმა, რომელიც სომეხთა ნაციონალურმა მოძრაობამ პიროსმა განახორციელა. აფეთქებას დიდი ნგრევა და მსხვერპლი მოჰყვა. საჭირო იყო, რომ ხელისუფლებას სასწრაფოდ მიეღო პროფილაქტიკური ზომები. ჟვანიას სამაკალითო დასჯა ასეთ პროფილაქტიკურ ღონისძიებათა ნუსხაში შევიდა. ჟვანია საბჭოთა საზოგადოების თვალში სამაგალითოდ უნდა დასჯილიყო. ორ თვეში თუ სამ თვეში მოვიდა უკვე ჩემო ბატონო მოსკოვიდან ჩვენ სახელზე პასუხი რეკუნკოვისა, რომ არა საბჭოთა სამართალი დიადაც ხუბანურია, მაგრამ თურმე ეს ისეთი საშინელი დანაშაულია ჩადენილი, რომ მას ის იმსახურებს დიახას, სწორედ სიკვდილით დასჯას. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 1977 წლის 15 აგვისტოს გრიფით სრულიად საიდუმლო შეტყობინება გაუგზავნა უმაღლეს სასამართლოს. შინაგან საქმეთა სამინისტრო იტყობინებოდა, რომ 3 აგვისტოს ვლადიმერ ჟვანიას მიმართ გამოტანილი განაჩენი დახვრეტა სისრულეში იქნა მოყვანილი. 2 კვირის შემდეგ 31 აგვისტოს რუსთავის საქალაქო მატჩის განყოფილებაში შეიქმნა დოკუმენტი. მისი მიხედვით ჟვანია გარდაცვალების წიგნში გაატარეს და საქმე ნომერი 118 დახურულად გამოაცხადეს. ჟვანიას საქმისადმი ინტერესი განაჩენის აღსრულების შემდეგაც არ განელებულა. მალე ეს საქმე სადემონსტრაციო სახელმძღვანელოდ გადაიქცა. 1977 წლის შემოდგომაზე 15 ტომიანი საქმე გადაეგზავნა საბჭოთა კავშირის სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის უმაღლეს სკოლას. 1978 წელს სვერდლოვსკის უშიშროების კომიტეტის უმაღლეს სკოლას. 1984 წელს ნივთმტკიცებებთან ერთად გადაეგზავნა მოსკოვში, უშიშროების ჩეკისტთა დარბაზში, ექსპოზიციებში შესატანად. 2001 წელს გაყიდვაში გამოვიდა საქართველოს უშიშროების ოფიცრის გელა სულაძის ვრცელი ნარკვევის სათაურით მარტო სული ნათელი. წიგნში დეტალურად არის აღწერილი 1975-76 წლებში მომხდარი აფეთქებების ქრონიკა. მიზანი ყოველთვის არ ამართლებს საშუალებას. ჟვანიას არჩეული გზა საბედისწეროდ დასრულდა. ჩანს, ეპოქები იმითაც განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ ერთი და იგივე მოვლენებს და საგნებს სხვადასხვა დროს სხვადასხვა სახელები ჰქვია.
ვლადიმერ ჟვანიას მამა, გრიგოლ ჟვანია 1921 წლის თებერვალში მე-11 არმიას შემოხვა და საქართველოში ლენინური იდეების დამკვიდრებას ცეცხლითა და מחულით შეუდგა, რომლის ერთ-ერთი მსხვერპლი 1937 წელს ჯერ თვითონ გახდა. ნახევარი საუკუნის შემდეგ კი თავისი შვილი, ვლადიმერ ჟვანია.